გორის მუნიციპალიტეტის კულტურის განვითარების ხელშეწყობის სააგენტოს ანა ფერაძის სახელობის გორის სამხატვრო სკოლაში ნამუშევრების გამოფენა გაიმართა. გამოფენაზე წარმოდგენილი იყო სკოლაში მოღვაწე პედაგოგთა მიერ შესრულებული სხვადასხვა ჟანრის ნამუშევრები. კეთილი იყოს ჩვენი მომზადება და გახსნილად ვაცხადოთ. ანა ფერაძის სახელობის სამხატვრო სკოლა ზოგადად ძალიან დიდი ტრადიციების მქონეა და არაერთხელ სტუმრობს ძალიან ნიჭიერ მხატვრებსა და შემოქმედებს. ამჯერად დღეს კულტურის განვითარების სააგენტოს მიერ დაგეგმილი ღონისძიება არის და დღეს მონაწილეობას იღებენ თავად ამ სკოლის პედაგოგები. წარმოდგენილი არის მათი ნამუშევრები, თავად რომ ნახავთ, დარწმუნდებით, რომ უზადოდ გენიალურადაა თითოეული ნამუშევარი შექმნილი. სტუმრობენ მუნიციპალიტეტიდან სკოლის მოსწავლეები და აღნიშნული გამოფენა ორი კვირის განმავლობაში გაგრძელდება და შესაბამისად ყველა მსურველს ვიწვევთ. როგორც იცით, დღევანდელ დღეს გავხსნით ანა ფერაძის სახელობის სამხატვრო სკოლაში სამხატვრო სკოლის პედაგოგების გამოფენას. დღევანდელი გამოფენა გამორჩეული იქნება იმით, რომ იქნება მრავალმხრივი მიმართულება შემოთავაზებული სხვადასხვა სტილში შექმნილი ნამუშევრები და ძალიან საინტერესო იქნება, მრავალფეროვნება იქნება მოკლედ. ვულოცავ ყველას.